მოგესალმებით მეგობრებო, ვაგზავნებთ 42 დიჯიტალის ვიდეოების სერიას, პროექტს, რომელსაც ჩვენ Neut-it დავარქვით. პროექტ Neut-it-ის ფარგლებში გვინდა შევქმნათ ერთგვარი საკომუნიკაციო პლატფორმა, რომელიც გაერთიანებს ჩვენს მიერ შექმნილ უნიკალურ ვიდეო კონტენტს, კონკრეტული გადაწყვეტილებების დემოჩვენებებს, მრჩევლობას ინფორმაციული ტექნოლოგიების სფეროს ტენდენციებზე და გაუმწვევებზე და პრაქტიკულ რჩევებს ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა შეგვიძლია შემოთავაზოთ ჩვენი ცოდნის შესაბამისი. ხშირ შემთხვევაში რთული ამოცანების გადასაჭრელად შესაძლებელია მარტივი გამოსავლის ნახვა და ზუსტად ჩვენი სფეროსთვის აქტუალური და კრიტიკული გამოწვევების მარტივი პოვნა და ცოდნის გაზიარება არის ჩვენი პროექტის უპირველესი მიზანი. დღევანდელი ჩვენი ვიდეო ეძღვნება Cloudflare-ის Remote Browser Isolation ფუნქციას, რომლის რეალიზაციისთვის საჭიროა შესაბამისი gateway პოლიტიკის გაწერა, მომხმარებლის მოწყობილობაზე WARP აგენტის დაყენება და Zero Trust რეჟიმის ჩართვა. მარტივად ახსნათ თუ რას გულისხმობს Remote Browser Isolation ტექნოლოგია. სხვა სიტყვებით, ამ ტექნოლოგიას შეიძლება ეწოდოს Zero Trust browsing-ი, მოგეხსენებათ ტრადიციული Secure Web Gateway გადაწყვეტილების გამოყენებით ვცდილობთ დავფაროთ ყველა არსებული თუ პოტენციური საფრთხეან რისკი, რაც პრაქტიკაში მივყავართ საკმაოდ მკაცრ შეზღუდვებამდე და იძულებული ხდებით გავფილტროთ და დავბლოკოთ დიდი მოცულობის web რესურსები. და რაც ამბოლო ჯამში ქმნის საკმაოდ დიდ დისკომფორტს, თანამშრომლების უკმაყოფილებას და ვუბიზგებს თანამშრომლებს, შემოვლითი გზებით მოიძიონ თავისთვის კომფორტული გარემოს შექმნის შესაძლებლობა და ხელს უწყობთ Shadow IT-ის აღზევებას და აყვავებას. Remote Browser Isolation-ის ტექნოლოგია გვთავაზობს ალტერნატიულ გზას, კერძოდ გულისხმობს ბრაუზერის აქტიური კონტენტის გაშვებას უსაფრთხო იზოლირებულ cloud გარემოში და არა მომხმარებლის მოწყობილობაზე. მსგავსი მიდგომა მოწყობილობას იცავს Zero Day საფრთხეებისგან და მავნე პროგრამული კოდისგან. მეტიც, Browser Isolation ტექნოლოგია იცავს არა მარტო მომხმარებლის მოწყობილობას, არამედ თვითონ მომხმარებელს შესაძლო phishing შეტევებისგან, მაგალითად, phishing გვერდზე მომხმარებლის სახელის ან პაროლის, სავანკო ბარათის მონაცემების ან სხვა პირადი თუ კონფიდენციალური მონაცემების წინ დავხედავთ შეყვანის შემთხვევაში, მომხმარებლის ინფორმაცია არ გაცდება იზოლირებულ cloud გარემოში. და რაც მთავარია, ბოლო მომხმარებლისთვის ბრაუზინგის პროცესი უსწრელი რჩება, თანამშრომლებს არ მოუწევთ რაიმე ახალი ტექნოლოგიის ათვისება, სწავლა ან ახალ ინტერფეისზე გადასვლა და ახალ ინტერფეისთან შეგუება. Cloudflare ქმნის ვებგვერდის ვიზუალის ზუსტ ასლს, რომელიც აისახება ბოლო მომხმარებლის ბრაუზერში და არ შეანელებს მუშაობის პროცესს. გარდა ჩამოთვლილი ოპერატორებისა, Enterprise ვერსიის გამოყენების დროს Cloudflare Zero Trust პლატფორმა შეუძლია ავტომატურად მიაწოდოს ლოგები თქვენ CM სისტემას, რაც ხელს შეუწყობს უსაფრთხოების ინციდენტებზე დროულ რეაგირებას და მათ ეფექტურ მართვას. ახლა გადავინაცვლოთ დემო გარემოში, სადაც მე გაჩვენებთ Cloudflare Remote Browser Isolation-ის გამოყენების რეალურ მაგალითებს. თავიდან ნახავთ მომხმარებლის მხარე, როგორია Zero Trust browsing-ის გამოყენება კომპანიის რიგით თანამშრომლისთვის. პირადად მე ხშირად ვეცნობი ტექნიკურ სიახლეებს და ხშირი სტუმარი ვარ სხვადასხვა ბლოგის თუ სხვადასხვა web რესურსის და ჩვენი დემოსთვის მე ავირჩიე საკმაოდ საინტერესო რესურსი How to Geek, სადაც შეიძლება ვნახოთ უამრავი საინტერესო და სასარგებლო სტატია. პირველ ეტაპზე, ანუ დემოს პირველ ნაწილში, ვნახოთ როგორია ბრაუზინგი WARP-ის ჩართვის გარეშე, ანუ ბრაუზერის იზოლაციის ფუნქციას ჯერჯერობით არ გამოვიყენებთ და ვნახოთ როგორ გამოიყურება ბოლო მომხმარებლისთვის How to Geek.com პორტალი. ხედავთ უამრავ სტატიას, საკმაოდ საინტერესოს და გარდა ამ სტატიების ხდება სხვადასხვა ტიპის რეკლამა, ასევე სპონსორდ სტატიები, რომელიც შეიძლება უსაფრთხო იყოს და ჩვენთვის პირიქით საინტერესო
კონტენტს გვთავაზობდეს, მაგრამ მეორე მხრივ უსაფრთხოების კუთხით ამ სპონსორდ სტატიებზე და რეკლამებზე გადასვლით საბუო ჯამში თავსაც ამოვყოფთ, ან უსაფრთხოების კუთხით ჩვენთვის უცნობია. ვნახეთ, როგორ გამოიყურება ბრაუზინგი WordPress გამორთულ რეჟიმში. ახლა შეგვიძლია ვცადოთ იგივე, ოღონდ ჩართული WordPress. WordPress აგენტი მოგიხსენებათ, ჩართული უნდა იყოს Gateway with WordPress რეჟიმში. და ამ შემთხვევაში WordPress ასრულებს Cloudflare Zero Trust-ის Gateway-ის მოდულის აგენტის ნაწილს. კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ამ შემთხვევაში WordPress არ არის ანტივირუს აგენტი. WordPress გააჩნია თავისი დანიშნულება, იგი ავრცელებს Cloudflare-ის Gateway პოლიტიკას კონკრეტულ მომხმარებელზე, კონკრეტულ მოწყობილობაზე და კომპანიის ადმინისტრატორის WordPress გამოყენებით შეიძლება წყნარად იყოს, რომ ბოლო მომხმარებელს აქვს ცდომა მხოლოდ იმ რესურსზე, რომელიც გაწერილია კორპორატიული პოლიტიკით და მისი დევაისი შეესაბამება კორპორატიული უსაფრთხოების მოთხოვნებს. WordPress ჩართულია და შევდივართ თავიდან. ხედავთ, რომ ვიზუალი შეცვლილი არ არის. უბრალოდ რეკლამების რაოდენობა შედარებით შემცირებულია. გადავიდეთ ერთ-ერთ ბლოგის ერთ-ერთ სტატიაზე. ოკეი, ვხედავთ კონტენტს უცვლელად, ვხედავთ რეკლამებს, ზოგ სპონსორდ რეკლამასაც ვხედავთ და CloudGeek და HowToGeek.com-ის სხვა სტატიებს. შეგვიძლია გადავიდეთ გარკვეულ სტატიაზე. კიდევ ერთი ფუნქციის ჩვენება მინდა, რა შეუძლია Cloudflare Browser Isolation ფუნქციას, მაგალითად, გვჭირდება საიტიდან ტექსტის დაკოპირება. ჩართულ WordPress-ზე კოპირების ფუნქცია გვაქვს დაბლოკილი. ან მაგალითად გვინდა სიახლეების გამოწერა. კლავიატურას დაბლოკილი გვაქვს. შესაბამისად, ეს იმას ნიშნავს, რომ ბოლო მომხმარებელი, ანუ კომპანიის თანამშრომელი, მიუხედავად იმისა, რომ უპრობლემოდ და თავისთვის ჩვეულ რეჟიმში გაეცნობა თუნდაც სიახლეებს, თუნდაც შევა სხვადასხვა რესურსზე, გამოიყენებს თავის სასურველ სერვისებს, კომპანიის პოლიტიკით აგზაულ კონტენტს ვერ გამოიწერს, სიახლეებს ვერ გამოიწერს, გრანულარული შეზღუდვებით შეგვიძლია მოუმართოთ კომპანიის თანამშრომელი კომპანიის შესაბამის პოლიტიკაზე სამუშაოდ. ერთი ფუნქციონალი, რაც განასხვავებს browser isolation-ის რეჟიმს. მაგალითად, მეც საკმაოდ ხშირად ვიყენებ GitHub-ის პორტალს და ჩავთვალოთ, რომ GitHub-იდან გვჭირდება გარკვეული სკრიპტის გადმოწერა. ანუ იქ დემოს შემთხვევაში მე ავირჩიე GitHub-ის პორტალი, რომელიც სანდოა და ზუსტად ვიცი, არანაირ ზიანს არ მიაყენებს ჩემს კომპიუტერს, ჩემს მანქანას, მაგრამ ხშირ შემთხვევაში საიტიდან საიტზე გადასვლისას თქვენს ბოლო მომხმარებელს შეიძლება, ესე ვთქვათ, ამოხდეს არასასურველი ლინკი და ამ არასასურველი ლინკიდან ბოლო მომხმარებელმა გადმოიწეროს ან მავნე პროგრამული უზრუნველყოფა, ან გაეშვას მავნე პროგრამული კოდი. Browser Isolation ფუნქციის შემთხვევაში GitHub-იდან გადმოსაწერი ბაინარი გაიშვა cloud გარემოში, ჩემს მანქანაზე არ ჩაიწერა და შედარება რომ ნახოთ, ახლა WordPress გამოვთავ და გავუშვებ იგივე ლინკს. ნახეთ, რომ სოკატის ბაინარი გადმოიწერა ჩემს კომპიუტერზე. რაც სხვა შემთხვევაში შეიძლება წარმატებული შეტევის პირველი საფეხური იყოს. კარგით, ბოლო მომხმარებლის მხარე ვნახეთ, ახლა გაჩვენებთ ადმინისტრატორის მხარეს როგორ გამოიყურება Cloudflare-ის პოლიტიკები და რა პოლიტიკები და რა ქმედებებით შეგვიძლია ამ შედეგის მიღწევა. შევდივართ Cloudflare Zero Trust პორტალზე. და პირველი რაც უნდა გვახსოვდეს Zero Trust პორტალიდან, ანუ browsing isolation-ის ფუნქცია
ხა მისაწვდომია პოლიტიკებიდან, კერძოდ HTTP პოლიტიკებიდან არის გასაწევი. ჩვენთვის სასურველი ფუნქციონალი, ანუ იზოლაციის ფუნქციონალი ჩვენ მივიღეთ შემდეგი პოლიტიკის გაწერით. განსაზღვრებთ სელექტორი, ანუ URL-ების მიხედვით გავფილტრეთ მომხმარის კონტენტი, მივუთითეთ კონკრეტული პორტალი how2geek.com და მივუთითეთ ჩვენთვის სასურველი ქმედება. გამომდინარე იქიდან, რომ browser resolution ფუნქციაზე გვაქვს საუბარი ქმედებაც იზოლაცია მივუთითეთ და კონკრეტული ქმედებიდან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია დამატებითი გავწეროთ პოლიტიკაში, ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ აუგზავნებთ მომხმარებელს ტექსტის დაკოპირება, ტექსტის ჩასმა, დავბლოკეთ კლავიატურა და რაც მთავარია, აუგზავნეთ ბრაუზერის გამოყენების ამა თუ იმ ფაილების გადმოწერა ლოკალურ მანქანაზე. ანუ ყველაფერი რაც იწერება ბრაუზერის გამოყენებით ეშვება cloud გარემოში და შესაბამისად როგორც ვახსენე, phishing შეტევის შემთხვევაშიც თუ მომხმარებელმა შეიყვანა პირადი მონაცემები ან თუნდაც ბარათის მონაცემები, ეს ინფორმაცია არ გაცდება იზოლირებულ cloud გარემოს. ასეთი მარტივი ქმედებებით შეგვიძლია კომფორტული უსაფრთხოების დამატებითი ზომები მივიღოთ ჩვენი თანამშრომლების დასაცავად. იმედია დღევანდელი ვიდეო და დღევანდელი დემო საინტერესო გამოვიდა. ველოდებით თქვენს გამოხმაურებას და თქვენს უკავშირს. გამოყევით LinkedIn-ზე და Facebook-ზე, მოგწერეთ სხვა მეილზე ან თუნდაც ჩვენ საკომუნიკაციო პლატფორმებზე, შეტყობინებებს ძალიან მალე ვპასუხობთ. მოგვაწოდებთ იდეების მომდევნო ვიდეოებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.